მომიჯერს. მე აზრი ვერ გავლო. სკოლაში დამცინია. იქ ჩემნაირი ბავშვები არ სწავლობ. იქ უბრალოდ დიდრები სწავლობ. დანა მივადე კისერზე. მე თქვი ფული ამოიღე. ფული ამოიღე, კარი გავაღდე, გავიქეცი. აგრესული გამხადა მაგრამ ფსიქოტროპული ბევრი აზრი არ გონი თითქოს ცხოვრებას. დამეხმარე შია რამე ვიყიდო დამეხმარე ოჯახს ეხმარი მე ჩემი ძმა და დედა ჩემი მათო мама ჩემი და მეbia ჩემ ბოთლებს აგროვები და ისე მშობლებს გულად არიან დავადებული თავის თავს ვერა კონტროლი თავის ტვინის დაზიანება ერთხელ ბერი გარიაჭკა სასმელი და სამადგოში შუ უჭირთ სოფელში ვცხოვრობ მეზობლებში ვცხოვ და მეbiaჩი რომ საჭმელი ეჭო მაშინ შე პატარები ვიყო და мама ჩემო ჩამოგუყანა ლევანი მათობით ბავშვთაგან ერთ-ერთია, რომელიც ქუჩაში ფულს ითხოვს ან წრილმან ინივთებით ვაჭრობს. ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების პრობლემას ხელისუფლება წლებია ვერ აგვარებს, არადა ასეთი ბავშვები ყველგანაა. ქუჩებში, მეტროში, მიწისქვეშა გადასასვლელებში. სახელმწიფოს დათვლილი არ აქვს რამდენი ბავშვია ქუჩაში. UNICEF-ის ბოლო 2008 წლის მონაცემებით კი ქუჩაში 1500-მდე მოზარდი იმყოფება. ბავშვებზე ზრუნვა და მათი ინტერესების დაცვა სახელმწიფოს გაცხადებული პოლიტიკაა, თუმცა პრობლემა წლებია გადაუჭრელი რჩება. როგორ ხდება რა შეგვიძლია შენთვის გავარკვიოთ? და ხენ დოკუმენტები, ქართული პასპორტი. პირადობის მოწმობები გაქვთ ორივე ეს? ძალიან კარგი. ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებზე ზრუნვისთვის შექმნილი სახელმწიფო სისტემა ასე გამოიყურება. მობილური ჯგუფები, რომელთა ფუნქციაც ბავშვებთან კომუნიკაცია და მათი დღის და ღამის ცენტრებში გადაყვანაა. დღის ცენტრები და ღამის თავშესაფრები, სადაც ეგრეთ წოდებული ქუჩის ბავშვების საზოგადოებრივი ინტეგრირება ხდება და მესამე ეტაპი, ცენტრებში ინტეგრირებული ბავშვების ოჯახში დაბრუნება. მინდობით აღზრდაში გაშვება ან ცირე საოჯახო ტიპის თავშესაფარში გადამისამართება. რამდენად ეფექტურად მუშაობს სისტემის თითოეული რგოლი, დავიწყოთ მობილური ჯგუფებიდან. ჩვენ ახლა მივდივართ ქუჩაში ბავშვების მოსაძებნად, რომლებიც ითხოვენ მოწყალებას ან შეიძლება ვაჭრობდნენ წვრილმანი ნივთებით. წვრილმანი ნივთებით ვაჭრობა ისეთივე ძალადობის ფორმაა, მშობლების მხრიდან, როგორც მოწყალების თხონის იძულება. სულ 4 მობილური ჯგუფია, 3 თბილისსა და რუსთავში და 1 ქუთაისში. მობილური ჯგუფის წევრები ქუჩებში დადიან, ხვდებიან იქ მყოფ ბავშვებს, მშობლებს, ცდილობენ მოიპოვონ მათი ნდობა. მოუწესრიგონ საბუთები, წამოიყვანონ სახელმწიფო ზრუნვაში ან ჩართონ სხვადასხვა მომსახურებაში. სპეციალისტები ამბობენ, რომ მათი რაოდენობა არასაკმარისია. თბილისზე ვარაუდობთ, რომ 1000-მდე არის ესეთი ბავშვი. ანუ გამოდის ის, რომ თითო მობილური ჯგუფი მინიმუმ 300-მდე შემთხვევაზე უნდა მუშაობდეს. რაც არის ენით აუწერელი დატვირთვა, ანუ მე შემიძლია ძალიან მკაფიოდ ვთქვა, რომ ამ დატვირთვის პირობებში შეუძლებელია სახელმწიფოს ამბიცია ქონდეს ხარისხიან და ბავშვის უფლებების დაცვაზე ორიენტირებული მომსახურების მიწოდებაზე. სოციალური მომსახურების სააგენტოში ამბობენ, რომ მობილური ჯგუფები საკმარისია. ერთადერთი რის საჭიროებასაც ხედავენ, ჯგუფების სხვა ქალაქებში დამატებაა. რაც გვაქვს საკმარისია, უზრუნველყოფენ ყველაფერს, ანუ რაც საჭიროა. გაფართოება საჭიროა ალბათ უფრო ბათუმისკენ, ვინაიდან როგორც ვიცით, ანუ ზაფხულთან ერთად უფრო იქით გადადიან ბავშვები მოწყალების სათხოვნელად. სპეციალისტები პრობლემად თვლიან იმასაც, რომ მობილური ჯგუფები სამუშაო საათებში გადიან ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებთან და კვირაში მხოლოდ ერთი ღამე მორიგეობენ. მათი თქმით 24 საათიანი მორიგეობა აუცილებელია. სოციალური მუშაკები მუდამ იქ უნდა იყვნენ, სადაც ბავშვის უფლება ირღვევა. რომელიც
სამაგიეროდ ეს პრობლემა დარმიაჩნიათ სოციალური მომსახურების სააგენტოში. არ არის ეს სამსახური ისეთი ხო, მარტო ქუჩის ბავშვები არ არიან, ეს სოციალური მუშაკი მაშინ ყველა სფეროში არის საჭირო და 24 საათიანი, ანუ არ გვაქვს ესეთი სამსახური, რომ 24 საათიანი იმუშაოს, ანუ ამისთვის არის საპატრულო პოლიცია, რომელსაც აქვს ანუ ეს მანდატი და ემსახურება. სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელი ამბობს, რომ არასამუშაო საათებში მათ ნაცვლად პატრული რეაგირებს. ჩვენ გადავწყვიტეთ შაბათ დღეს გვენახა, რა გზას გადის მოქალაქე, რომელიც ცდილობს არასამუშაო საათებში შესაბამი სტრუქტურებს ბავშვზე ძალადობის და მათხოვრობის შესახებ შეატყობინოს. ეხლა ჩვენ ვგავართ პეგეზე და ვხედავთ, როგორ ამათხოვებს გოგო ბავშვს. ჩვენ დავრიგავთ ჯანდაცვის სამინისტროს ხელხაზე, რომ მოვიდეს ჯგუფი და გავარკვიოთ, რატომ არის ბავშვი არასათანადო პირობებში. დაუკავშირდეთ საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ხელხაზს. გოგო დაელოდოთ. ხოლო. ჰალო, გამარჯობა. მათასთან მათხოვრობს ბავშვი და შეიძლება მობილური ჯგუფი რომ გამოვიძახოთ. დღეს არა სამუშაო დღეა, პატრულს დავუკავშირე. ამის შემდეგ საპატრულო პოლიციაში დავრეკეთ. ეკიპაჟი 10 წუთში მოვიდა. გოგონა და ბავშვი უკვე ტერიტორიას ტოვებდნენ. გამარჯობა. გოგონა იყო პატარა ბავშვთან და აი მიყავს ბავშვი ახლა აქისკენ და რა ხდებოდა ხამოდა? მათხოვრობენ. თუ ვინა ვარ ამის რაღაც. არაფერი არ მიკითხავს, მე ხوار მკითხავდი. აი იქ არიან ახლა. ერთი პოლიციელი გოგოს და ბავშვის მოსაყვანად წავიდა. მეორე მანქანაში ჩაჯდა მომთხოვა. სიგნები იყვნენ. არ ვიცი, ცი გოგონა იყო და ბავშვი და ეს უბრალოდ მომისმინეთ რამეს. ჯერ კანონი არ არის მაგ მათხოვრობასთან დაკავშირებით შემოღებული. კანონი? არ არის ეგეთი რომ მათხოვრობასთან და სიგნების გარეთ ყრიან. აი საწავებო ანუ ეგეთი. დედაბუდიანად გარეთ ყრიან. არის როცა მშობელს აყავს ხარ და მშობელს ან და დედა ან ეს არის მე ან რაღაცა ჩვენ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ რა უნდა იმასაც. ვერ დაუმტკიცებ რას იმასაც. მათხოვრობაზე არ არის კანონი, რა უნდა უთხრა. ხო, მაგრამ ეს ლეგალურია, შეიძლება რომ მათხოვდეს. მე რა გავაკეთე? მათხოვობ, მე რა ვიცი, ხო ბავშვის უფლების დარღვევა. ვიცი, ხო, მაგრამ მარტო ხო არ იყო ის ბავშვი. და დედა თუ არ ღოს ბავშვის უფლებას? დედამისი იქ იყო, ხო? კი, აი დიახ, ვიღაც ქალბატონი იყო, დედა იყო თუ ვინ იყო, არ ვიცი. სანამ ერთი პატრული ჩემთან არ ყვევდა ეგრეთ წოდებული ციგნების გამო, რატომ დავრეკე საპატრულო პოლიციაში, მეორე პოლიციელმა ბავშვები მოიყვანა. ამბობდნენ, რომ ბოშები იყვნენ. აღმოჩნდა, რომ საქართველოს მოქალაქეობა ჰქონდათ. ორივე არასრულწლოვანი იყო. 16 წლის 3 წლის დასთან ერთად მათხოვრობდა. ამის შემდეგ პატრულის თანამშრომლებმა გადაწყვიტეს გაერკვიათ, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ. ვარზე და უკავში და გაიგე, ბავშვი დაცვის რაღაცა არის და ნომერი გამოვარტე მაგაცი. მე დავრეკე და მაგაც გადმომამისამართეს თქვენთან. დავრეკე. ამასაც ველაღა. ამანდარეკა აქვს უბრალოდ და უთქვე გადმომამისამართეს. თქვენთან გადმომამისამართა ბავშვთა დაცვის იმა? დიახ, დღეს არ მუშაობა, ესე დღეს და პოლიციაში დარეკეთო. ვარ მუშაობა რაღაცა. ანუ გამოძახება არის ჩვენთან შემოსული, ჩვენთან დარეკა მოქალაქე ცენტრალური სალონი. რა ბავშვზე ძალადობა არის ესეთი. დედი არიან, თავიანთი პატარა დაყავთ, დედა ადრეკოფი ყავსო, ოპერაცია გაიკეთაო და მაგის გამო ანუ მაგათ ფიზიკურად შეუძლებელია მაგათი გაჩერება. არ ვიცი, მე ვის უნდა დავუკავშირო პირველი შემთხვევა ჩემს ეს სიტუაციას. ძალადობა ჯერ ერთი რომ არ არის, იმიტომ რომ დები არიან ისინი. საბოლოოდ გადაწყვიტეს, რომ რადგანაც დედა ჰყავდათ, მხოლოდ ოქმი უნდა შეედგინათ და ბავშვები გაეშვათ. თუმცა არ გამოუკვლევიათ, რამდენად სიმართლეს ეუბნეოდნენ ბავშვები. ბავშვი საფარში წახვალთ? ეხლა კარგად მომისმინე. აი აქ არ დაგინახოთ. კიდე გამოხვიდეთ და აი პროსტო რომ დაგინახო, რომ გამოსულიყა რა. ეხლა დავაგავაკეთებ ოქროს. დარეკილი მაქვს სპეციალურად თქვენ შესაბამის იმაში, რომ თქვენ არ უნდა იმათხოვრო და უფლება არ აქვს რა მათხოვროს. ამ გაფრთხილების შემდეგ ოქმზე ხელი მოგვაწერინეს, ბავშვები გაუშვეს და შექმნილი სიტუაცია ასე ახსნეს. თუ არ უნდათ ამათ გადაყვანა თავშესაფარში და ასე შემდეგ ფიზიკურად ჩვენ ძალით ვერავის ვერსად ვერ წავიყვანთ.
იმიტომ რომ ესენი არიან ოჯახის წევრები, არიან დები, ხო? ვერ გამოვარტმეთ, ვერ წავარტმეთ. იმიტომ არა გვაქვს ჩვენ უფლება წარტმევის. თუ არა აქვთ ამათ ნება თავისი ნებაყოფლობით არ წამოვლენ და არ იმასაქმნიან, მაშინ ჩვენ კატეგორიულად უნდა გავაფრთხილოთ ესენი წავიდნენ და ანუ აღარ იმათხოვრონ. არა, ის პატარა იყო და იმანისაც რა იცის, უნდა თუ არ უნდა წამოსვლა ის რომელსაც ამათ. მომისმინე, ის ბავშვი არის რა და იმას გარდა გამოსვლა უხარია დამიჯერე რა. ის დარბის აქ და უხარია, ყველა პატარა ბავშვი უხარია. ესენი ისე როგორ არიან, ბატიბუტებით არიან მოდებული. აი სადაც გინდა ცხვირი შეყოყვალიდან ესენი არიან. ხო, მაგრამ ხა ქართულიც რო ყოფილიყო, ხო ვერ გადაიყო ანდით. ვერა. არა აქვს არსებითი მნიშვნელობა. ვიდეო იურისტ ანა აბაშიძეს ვაჩვენეთ და პატრულის ქმედების შეფასება ვთხოვეთ. ანუ არსებობს, წლები არსებობს. ოდესაც ოჯახის წევრს ან ნებისმიერ მესამე პირს ბავშვი ქუჩაში გაჰყავს სამათხოვროდ, სამუშაოდ ან ნებისმიერი სხვა ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართვის მიზნით და ეს არის გამოცხადებული როგორც დანაშაული. და ვის და პოლიციელს ყველაზე კარგად უნდა ესმოდეს, რომ ეს არის დანაშაული. ან როგორ უნდა მოქცეულიყო ამ დროს პოლიციელი? მაგალითისთვის, თუ დაინახავს, რომ ბავშვი ქუჩაში ცხოვრობს, მათხოვრობს ან შეუფერებელ დროს იმყოფება ქუჩაში, მას წარმოეშობა ვალდებულება, დაადგინოს მისამართი, შესაბამისად ბავშვი გადაიყვანოს მისამართზე, ნახოს აი ვინ ცხოვრობს, რა სიტუაციაში არის. შემთხვევით ოჯახში ძალადობის ხერხი ხო არ არის ეს ბავშვი და ოჯახში დატოვება ხო არ არის უფრო დიდი რისკი ამ ბავშვისთვის. სწორედ მშობლების მხრიდან არის უგულებელ ყოფილი ეს. სახალხო დამცველის წარმომადგენელი ამბობს, რომ ეს სისტემური პრობლემაა და შინაგან საქმეთა სამინისტროში სამართალდამცავები არ გადაუმზადებიათ, როგორ უნდა მოიქცნენ ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებთან. ძალიან მნიშვნელოვანია იმ სამართალდამცავების კვალიფიკაცია, რომლებსაც ამ პრობლემებთან უწევთ შეხება. სახალხო დამცველის არაერთი რეკომენდაციის მიუხედავად, რომლის მიხედვითაც მნიშვნელოვანია გადამზადდეს ამ თემაზე მომუშავე პროფესიონალი კადრები, ასეთი გადამზადების ღონისძიება არ გატარებულა. ორგანიზაცია World Vision-ი ერთ-ერთია, რომელიც სახელმწიფოს მობილური ჯგუფების მომსახურებას აწვდის. მისი წარმომადგენლის თქმით, პოლიციის არაკომპეტენტურობა მობილურ ჯგუფებსაც უქმნის მუშაობაში პრობლემას. როდესაც მობილური ჯგუფი სოციალური მუშაკი მიდის, ვთქვათ, ბავშვთან, რომელიც ქუჩაში მათხოვს და მასთან ერთად არის მშობელი და აფრთხილებს ბავშვს და მშობელს, რომ არ შეიძლება, რომ იგი იდგეს აქ და მათხოვდეს, იმიტომ რომ მოწყალების თხოვნა არასოდეს მის მიერ არ არის კანონით გამართლებული, ხშირად არის ხომ ეს ტიპ ასუხი მობილური ჯგუფისთვის, რომ კი, მაგრამ თქვენ რატომ მეუბნებით ამას, როდესაც საპატრულო პოლიცია აქ არის და თუ მე კანონს ვარღვევ, რატომ არ მეუბნება ამასთან დაკავშირებით საპატრულო პოლიცია? არადა სამი თვის წინ მიღებული მთავრობის დადგენილებით პოლიციას ქუჩაში მყოფი მიუსაფარი ბავშვების პრობლემის მოგვარებაში გადამწყვეტი როლი აკისრია. დადგენილების მიხედვით შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უწყებების დიდ ნაწილს მიუსაფარი ბავშვების აღმოჩენა, მათი საკითხების შესწავლა და მათ დასახმარებლად ერთობლივი მოქმედება დაევალათ. ამ დადგენილების თანახმად თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა შეედგინა სამოქმედო გეგმა, როგორ მოიქცეს ბავშვთა ძალადობის აღმოჩენის შემთხვევაში. ჩვენ სამინისტროს გავუგზავნეთ წერილი, თუ შეიმუშავეს მსგავსი გეგმა. მათ პასუხი არ გაგვცეს და ინტერვიუზეც უარი გვითხრეს. სამართალდამცავების არასათანადო რეაგირება ციფრებშიც აისახება. არასრულწლოვანის ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართვა სისხლის სამართლის დანაშაულია და რამდენიმე სახის ქმედებას მოიცავს. თუმცა 2014 წლიდან დღემდე ამ მუხლით სულ 5 ფაქტზე დაიწყო გამოძიება. კანონმდებლობით ბავშვის არასათანადო იძულებითი შრომაც დაუშვებელია, თუმცა სხვა შემთხვევების მსგავსად ასეთი ერთეული ფაქტებია აღმოჩენილი. თორნიკეც შრომობს. ადრე სანთლებს ყიდდა და შეგროვებული ფულის ნაწილი დედასთან მიჰქონდა. დღეს ჯარც აგროვებს. მე იმათთან მუშაობ. მაგათთან ვიყავ, ახლა მეგობრები ვარ, კარგად ვთ მაგათთან. ხაჭაპურს მყიდია, კოკაკოლას მყიდია, მუშაობ. სანამ ჯარტი როცა არ არის, ათლას მაძლევი. როცა იქნება ჯარც 20-25-ს მომიცემა. და იმის მანქანის ჯათებში მუშაობ. და ჩვენც მუშაობთ ჯარშებში ახლა. ის იბარებს ჩათებს ყიდის და ფულს იღებს. არის შემთხვევები, როცა ბავშვები ქუჩიდან თავის დაღწევასაც ახერხებენ. გიორგი ამ ბავშვებიდან ერთ-ერთია და უკვე 2 წელია სახელმწიფო თავშესაფარში ცხოვრობს.
Ამბობს, რომ ბავშვების ნაწილი ქუჩაში ფსიქოტროპულ მედიკამენტებსაც მოიხმარს, რითაც ზოგჯერ ავადდებიან და იღუპებიან კიდეც. თავიდან სიცივის გულიზე არც გშივდება მერე და არც არაფერი. მაგრამ მერე უკვე შეჩვევა იწეს, ანუ ამობ, კაიფობო და რაღაც. ამ დროს კიდე თავს ვიმრუებ და იტყვებ თავს რა. შენც ჰქონდა პრობლემები ამ ფსიქოტროპულების გამო? აგრესული გამხადა მაგ ფსიქოტროპულებმა. აზრი აღარ ქონდა თითქოს ცხოვრებას ეგეთი ისინი ქონდა. რაც არ არის 15 წლისთვის ნორმალური, ხო? ხო. ეს ტაბლეტებია სათნახულობით ამ ფსიქოტროპულები. და ეს ვაკრძალულია ამ გაყიდვა თუ როგორ? ხო, არის აკრძალულად, მაგრამ ყიდულობთ, ყიდულობთ თუნდაც. ეხლა ვინც არიან ისინიც აკეთებენ ქუჩაში, ან ისინიც ისევ გრძელდება ესა? ხო, გრძელდება, მაგრამ ეგრეა დასრულდება ერთ ადვილად. თუ არ გამოსრდებიან. მინდა რომ ესეთ ცენტრები გაიხსნას მეტი, იმიტომ რომ ბავშვები არიან გარეთ. კიდე რომ ბევრი შვილა სიტყვას რა ვიცი და ბევრი ის უნდა, რა შვილა უნდა. კივი ხდებიან ამას და იმ გარემოებას მოაცილონ და იმ პირიქით დაანახონ რა არის კარგი და რა არის ცუდი. განსხვავებულ ადამიანებზე ვილაპარაკეთ, როგორც აქ ხატია. დღის ცენტრები და ღამის დავშესაბრები ქუჩაში ცხოვრების ალტერნატივაა. დღის ცენტრებში ბავშვები დღის განმავლობაში რჩებიან. ბავშვების ნაწილი ღამის დავშესაბარშია ჩარიცხული და ღამესაც იქ ატარებენ. გარდა კვებისა უტარდება ტრენინგები. ყავთ ფსიქოლოგი, სპეციალური პედაგოგი. მსგავსი დღის ცენტრებია თბილისში, რუსთავსა და ქუთაისში, სულ 6 ცალი, ხოლო 4 ღამის თავშესაფარი მხოლოდ თბილისსა და რუსთავშია. რამდენად საკმარისია ცენტრები და თავშესაფრები? ვორდვიჟენი რამდენიმე დღის ცენტრსა და ღამის თავშესაფარს მართავს. მისი წარმომადგენლის თქმით, დღის ცენტრებისა და ღამის თავშესაფრების საკმარისობაზე საუბარი ნაადრევია, მანამ სანამ მობილური ჯგუფების რაოდენობა არ გაიზრდება. ჯერ ჩვენ უნდა ვნახოთ მობილური ჯგუფების რაოდენობის ზრდას, თუ მოყვება იდენტიფიცირებული кейსების ზრდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ამ იდენტიფიცირებულების გარდა კიდევ არის მეტი რაოდენობის ბავშვი, რომლებიც უნდა მოვიცვათ, მაგრამ დღესდღეობით ვერ მოვიცავთ. საბოლოოდ კი ბავშვები, რომლებიც მზად არიან, შეიძლება გადაიყვანონ მინდობით აღზრდაში, მცირე საოჯახო ტიპის თავშესაფრებში ან დააბრუნონ ოჯახში. სტატისტიკის მიხედვით, ბოლო 3 წლის განმავლობაში ამ ეტაპზე მხოლოდ 51 ბავშვი გადავიდა. ზოგადად სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ სერვისებში ჩართული ბავშვების რაოდენობა არსებულთან შედარებით ცოტაა. UNICEF-ის მიხედვით ქუჩაში 1500-მდე ბავშვია. აქედან სახელმწიფოს 970-მდე ბავშვი ყავს იდენტიფიცირებული, ხოლო 2016 წელს 217-მა ბავშვმა ისარგებლა სახელმწიფოს მომსახურებით. პროგრამის დაწყებიდან დღემდე რამდენ ბავშვს მოემსახურნენ, დაჯამებული ინფორმაცია ვერ მოგვაწოდეს. უმრავლესობა სახლი აქვს, მშობელი ყავს, ხო? ანუ ცხოვრობენ იქ, მაგრამ ვისაც არ უნდა რომ იცხოვრობს იმ სახლში, მშობელთან არ უნდა ცხოვრება და უნდა რომ იყოს ჩვენთან, ანუ არიან ჩვენთან. ძალიან მარტივი მიდგომა, სახელმწიფო არ არკვევს რა ჭირდება ბავშვს, არამედ ეუბნება რომ აქვს ეს სერვისი, გინდა გამოიყენე, გინდა არ გამოიყენე. თუ არ გამოიყენე, ისევ ბავშვს დავაბრალებთ. რაღაცად გამოდის რომ ყველაფერს ბავშვებს ვაბრალებთ. ბავშვს არ უნდა თურმე ქუჩაში მოთხოვება, თურმე ბავშვი არ გაყვა სერვისში. ბავშვი არ დარჩა დღის ცენტრში. ანუ რასაც ჩვენ ვერ ვაკეთებთ, ვერ ვთავაზობთ, ვაბრალებთ ბავშვს. სახელმწიფო ნაწილობრივ ფარავს იმ მცირე რაოდენობის ბავშვების ხარჯსაც, რომელიც ცენტრებში და თავშესაფრებში აღწევს. სახელმწიფო დაფინანსებით ნაზღაურდება გარკვეული, ანუ დაახლოებით ხარჯების 50%, რომელშიც ვთქვათ შედის კვება, ჰიგიენა და ასე შემდეგ ხელფასების 50%. თუ შენ გინდა რომ იქ არაფორმალური განათლების ელემენტები აწარმოო, ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის კომპონენტი და ასე შემდეგ, ეს საკმაოდ ხარჯიანია ეს მომსახურება და ამ შემთხვევაში პროვაიდერი ორგანიზაცია ხარჯავს. ქუჩაში მყოფი ბავშვები, რომლებთან მისვლასაც სახელმწიფო აგვიანებს ან საერთოდ ვერ პოულობს, ბევრი პრობლემის წინაშე რჩებიან. მაგალითად, თორნიკეს სხვა ათობით ბავშვის მსგავსად ჯერ კიდევ არ აქვს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. ან ოფიციალურად არ არსებობს, თუმცა უკვე აქვს კრიმინალის გამოცდილება.
დამიჭერეს მანამდე ქურდობაზე და ნამივადე კისეზე და მე თქვი ფული ამოიღე ფული ამოიღო კარი გავაღდე გავიქეცი ეგრევე დამიჭერეს და წამიყანეს ვარკეთი შე ნამდვილი ხანი იყავ ისეთში 6 თვე ნამდვილი ხანი რაც გავხდო 9 დღე არის ა პრობლემად რჩება ამ ბავშვების განათლების ხელმისაწვდომობაც. წელს საგანმანათლებლო პროცესში მხოლოდ 16 ბავშვი ჩაერთო. წერა კითხვა მიჭირს. გადამბას ვერ მახსოვ. რას ვერ მახსოვრე? აი, აზრი ვერ გავო. მაგრამ ჩაულებ სკოლაში დამცინე. რომ მივიდე. აი, ისე. ხარ მისულხარ? არა, მაგრამ იქ ჩემნაირი ბავშვები არ სწავლობ. აბა? იქ უბრალოდ დიდრები სწავლობ. ეს არის ბავშვები, რომლებიც რაღაცნაირად ვერც ერთმა დაცვის სისტემამ ფორმალურმა თუ არაფორმალურმა ვერ დაიცვა, ხო? ოჯახმა ვერ დაიცვა, მეზობელმა ვერ დაიცვა, ახლობელმა ვერ დაიცვა, თემმა ვერ დაიცვა. სოციალური დაცვის სისტემამ კარგად ვერ დაინახა, განათლების სისტემას გაუძრა. ეკონომიკური განვითარების სისტემაში ვერ მოხდა ისეთი ოჯახის ინტეგრაცია, რომელიც ბავშვის საჭიროებებს ოჯახში დააკმაყოფილებდა. ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების კიდევ ერთი პრობლემა ის არის, რომ როცა 18 წელი შეუსრულდებათ, თავშესაფრებსა და დღის ცენტრებში მყოფ ახალგაზრდებზე სახელმწიფო ზრუნვას წყვეტს. მაგალითად, გიორგი 18 წლის 2 წელიწადში გახდება. ამბობს, რომ ადამიანები აინტერესებს და ფსიქოლოგი უნდა გამოვიდეს. მაგას დამოკიდებულს ვერ შეძლებ, რომ ესე რა ქვია, ფულის და ის დაგჭირდება და ისინი რესურსი არ მეკრება მე. და ანუ აქტერ წახოთ თქვა იცი საცხოვრებად შეიძლება წახვიდე, ანუ საცხოვრებელი გააქვს. Ну, а вишу бикиро. Она როიქრა ფული კიდევ. ხონო რა ვიცი ვიზა რა მის ჩემი ერთ კაი ქრემოდა ბინის ამბავზე და უშოთ თუ ბინას ანუ მისცემდნენ ბავშვებს ანუ რამე ეგეთი კუთხით ну 18 წლის შემდეგ ანუ თუ ვისაც ოჯახი აქვს ბრუნდება ოჯახში არის გვაქვს მემორანდუმები გაფორმებული რამდენიმე კომპანიასთან ანუ სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და ასაქმებს და ბინით უზრუნველყოფს ანუ ბავშვებს. რამდენად ხშირად არის ესეთ შემთხვევები? Ну, რაღაც ბოლო რამდენიმე წელში ახლა ორი შემთხვევა ჰქონდა, როცა ბავშვმა მოისურვეს და გადავიდა. ეს სახელმწიფო ამ მიმართულებით უფრო მეტი უნდა იმუშაოს, გულწრფოთ უფრო მეტი რესურსი უნდა ჩადოს. კი ბატონო, ანუ საჭიროება არის. ყველა მობილურ ჯგუფში ერთი წევრი არის ადამიანი, რომელსაც ქუჩაში ცხოვრების და მუშაობის გამოცდილება აქვს. ერთ-ერთი მათგანი ნიკა, რომელიც დღეს ქუჩიდან სხვა ბავშვების დახსნას ცდილობს. ძალიან მიხარია ის, რომ მაქვს იმის საშუალება დაეხმარო სხვა ბავშვებს, რომლის დღეში წოდეცღაც ვიყავი მე. ცხოვრობდი სტაბილურად ოჯახში. დავდიოდი სკოლაში. 12 წლის ვიყავი, როდესაც პირველად მომიწია ქუჩაში გასვლა. მაგის მიზეზი იყო ის, რომ ჩემი ოჯახი აღმოჩნდა კრიზისულ მდგომარეობაში. ძალიან ძნელია ქუჩას გადაეჩვი. მე პირადად ძალიან გამიჭირდა, მაგრამ დავძლიე და მოახერხე. მე მაგალითად დღეში შეულობ 40 ლარს. ვიღაცამ თავაზობს დღის ცენტრის მომსახურებას, რომ შენ გაეჭმევენი. იბანდავებ ტანსაცმელს მოგცემ. მე ის ცენტრი არ შემიცვლის იმ 40 ლარს. რამდესაც შეულობ. მეტი გამოსავალი არ არის. ყოველ დღე სიცივეში გიძებს ხო? ზოგს ეს ცხოვრება ცუდს. როგორ გეთები რა თუ არის? ეგე მეც ვიტყვი. როგორ გეთბის ეს რა თუ შე? სხვა ბავშვი ბავშვობა ქონა. მე ბავშვობა არ მინახა. ამ ქუჩა ყველაფერი დამავიწყდა. მეტი წელი სუსი სიძულვილი ამ იმაში ქუჩაში და ცხოვრება გძულს რა